დავაკალმეთ ლავანდა. ლავანდის დაკალმება ვისწავლე YouTube-დან. აი, აქედან. ჭრით გასხვლა არ უყვარს ლავანდას დიდად, მაგრამ დასაკალმებლად ასე შიგნიდან ამოიჭრება. ისეთი ღერები, რომლებსაც თავის ყავისფერი აქვს ქვემოს და უნდა დაირგოსო. შემდეგ, როდესაც გამოზაფხულდება, მათ ექნება ძალიან ცუდი შესახედაობა, მაგრამ სადღაც ივნისისთვის ისევ გამოიხედებიან და ამოვლენ და გექნება თუ ლამაზი ლავანდის ბუჩქებიო საკუთარი. მეც დავაკალმე და ნახოთ რა გამოვა ამ ყველაფრიდან.